Seriali sponsorja Cinkovi Dimuno. Tut his desamide C vitamine bis kombinacija. Cinkovi Dimuno. Clear immunitati. Zarmo e bulia germaniashi. Oala, șau că meni s-a pirparășus arpiume. Ce s-a nișnavia? Magram უკვე არსებობს ახალი საშუალება ბრეფისგან. Ახალი ბრეფდეუცი, უკვე სურნელოვანი მარგალიტებით, რომლებიც აქტიურდებიან ყოველი რეცხვის დროს უფრო ინტენსიური და ხანგრძლივი არომატისთვის. Ახალი ბრეფდეუცი, სურნელოვანი მარგალიტებით. Hello sunshine, hello blue skies, hello lovely day. Hello sunshine, hello sky. Hello white clouds floating by. Alessandra, მხოლოდ ქართული, მხოლოდ ნატურალური. Ღრმაში ჩამჯდარი ლაქების გამო, სარეცხ მანქანას შესაძლოა უსიამოვნო სუნი გაუჩნდეს, რომელსაც დროთა განმავლობაში დაგროვებული ნადები იწვევს. Ახალი Persil Deep Clean, მისი უნიკალური ფორმულა აშორებს ქსოვილში ჩამჯდარ ლაქებს, უზრუნველყოფს სარეცხი მანქანის ჰიგიენას და ხუთჯერ უკეთ აშორებს უსიამოვნო სუნს. გამოსცადეთ ახალი Persil Gel-ი. ბონდუელი. ბოსტნეული, უფრო სასარგებლოა. Sădet carnivad. Tehnicit magazia gazartve? Ara. Sebamets da umekobdi. Sebavis? Sebamets. Ჩაერთი აქციაში. შეიძინე სებამედის პროდუქცია მხოლოდ PSP-ში. დააგროვე ვაუჩერები და აირჩიე საჩუქრები. უვლითავს ზრუნავ ოჯახზე. კაცისთვის რა გაქვთ? ყველაფერი. ბედნიერებას თავად ქმნი. გემრიელ დილას და უმატებ პრეზიდენტის ლაბნეს მსუბუქ და სასიამოვნო გემოს. Unicalul recepte psa da dau vizcar momenteps, romlipsets prezidentis labnestan ertat iziareb. Prezidenti, rocesiamov nevam nișnelovania. Valu bronco, hvelis dros, efectorim cenareuli sașoaleba, asuptaveps bronkeps na hvelis aganda, am subukeps sunt kvas. Valu bronco, sau ketesua hvelis da samarțhevulat. Lovita. Siquarulit bolo namtsatsamde. Itamashe. Itsekve. Imkhiarule Oreostan ertad. Oreo. Itamashe qoveltvis. Ქართველებს გვიყვარს ყველი. Სანებომ პრეზიდენტისგან კი იცის, როგორ შექმნას იდეალური გემო ტრადიციების დაცვითა და მხოლოდ ქართული რძის გამოყენებით. Და ახლა ქართული ყველის დამზადების ტრადიცია ხდება გლობალური. Სოფლიოს ნომერ პირველი ბრენდის გამოცდილებითა და ნამდვილი ქართული ტრადიციებით შექმნილი ყველი სანებო პრეზიდენტისგან. Უკვე მსოფლიო სხვადასხვა ქვეყანაში. Როცა მწვავე ტკივილი გვაწუხებს, საკუთარ თავს არ უგავართ. Dexalgini strafat xnis svadasva sakhis tkivils. Dexalgini gatavisupudi tkivilisagan da isiamovne tskhovrebit. Gamqenebisas gaetsanit instruktsias gverdit imovlenebis shesakheb detalori informatsiis misaghebat mimartet hekims. Novemberi Novashi. Ra khdeba 1 novembers, damatebiti dro. Sagamos 8 saatidan 12 saatamde 35%-ande pasdagleba srul assortimentze. Sakhuravi 14 lari da 90 tetridan. Inkos burghi 49 laridan. Paneluri radiatori 150 laridan. Keramikuli pila 12 lari da 90 tetridan. Nova Comfort-i erti sakhuravis kvesh. Globus და ხმარებით მთელი ქალაქი შენს ხელისგულზეა. გამტვირთვისას ახალი გემოების გასინჯვა მოგინდა? შეუკვეთე გლოვოზე და გემრიელად მიირთვი. ბავშვის საფენები გამოგელია? შეუკვეთე გლოვოზე და პრობლემაც მოგვარებულია. კარგ ფილმს კარგი ნატენიც სჭირდება. უგემრიელესია. ჩამოტვირთე აბი, შეუკვეთე ყველაფერი გლოვოზე და მიიღე წუთებში. შენი თმის ფერი ისეთივე ლამაზია როგორც დედას ჰქონდა ოდესღაც. Degradi krem საღებავი პალეტი, ინტენსიური ფერი თმაზე ზრუნვით. ევროპაში თმის საღებავის ნომერ პირველი ბრენდისაგან. პალეტი, ცხოვრების ყველაფერი. ჩვენ შევეჩვიეთ ურთიერთობას ახალი ტექნოლოგიებით. მათი წყალობით ჩვენი ახლობლები მუდამ ჩვენს გვერდით არიან. ჩვენ ზრუნავთ მათზე.
კარდიომაგნილი 75 მილიგრამის ყოველდღიური მიღება ამცირებს განმეორებითი მიოკარდიუმის ინფარქტის და სისხლძარღვებში თრომბის განვითარების რისკს. კარდიომაგნილი პატარა გულები ჯანმრთელი სისხლძარღვებისთვის. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. თქვენი ტანსაცმელი დროთა განმავლობაში ფერს კარგავს? ნუიჩქარებთ ყოველჯერზე ახლის შეძენას. ჯობს იზრუნოთ თქვენს ნივთებზე პერვოლთან ერთად. ის აღადგენს ბოჭკოებს და ფერს, უნარჩუნებს ტანსაცმელს პირვანდელ სახეს სამჯერ მეტი ხნით. გადაასხვა ფერე მოდა. ახალია? არა, გარეცხილია პერვოლით. ჯადოს ლურ კარს მიღმა, მელოდება მე განცხრომა. ფელიქს, რა კარგია რომ კატავარ. ჩვენ დედებს იმდენჯერ გვესმის ეს სიტყვა, რამდენი ქილო მაწონიც გვაქვს სახლში. ქართული ენდემური დედოთი დამზადებული სანტეს მაწონი უამრავ ცოცხალ სასარგებლო ბაქტერიას შეიცავს და სწორედ ამიტომ საუკეთესოა ჩემი ოჯახისთვის. იყავი დედა, აირჩიე საუკეთესო. საღამოს ეთერის გასართობი გადაცემების სპონსორია ყავა Nescafe Gold. Nescafe Gold, მნიშვნელოვანი მომენტებისთვის. საღამოს ეთერის გასართობი გადაცემების პარტნიორია Coca-Cola. ყოველ ოთხშაბათს 22 საათს გამის კურიერი ნინო შუბლაძესთან ერთად. ყველა მხარე და ყველა პოზიცია. ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენა პირდაპირ ეთერში. გამოცდილება, სანდოობა და კომპეტენტური ანალიზი. გამის კურიერი რუსთავ იოზე. ობიექტური ჟურნალისტიკა ასახავს რეალობას. დღეს პრაიმ ჰაუსში თქვენ მე ვიგონივართ? არა, სულ არ ვიღეთ, არ ვაპროტესტე, მაგრამ გონია თუ მართლაც ხوارი ვიფიქცევი? პრაიმ ჰაუსში ლაიკ დისლაიკის შეხვედრისთვის დიდი მზადება. შენო, ჩვენო დისლაიკს ხوارი ვიწერ, ანუ შენში როგორც მეგობარში ეჭვი შეეპარათ. მოლაპარაკებები კოალიციის დასაშლელად. მე არ მომწონს ერთობა. ეს არ გაგვეხმარე კოალიციის დასაშლელში. მომავალ აუტსაიდერს სამ გოჩს ვიწერეს. არა, დაასრულე და მე განვიხილავ მაგას. აღარ შემიძლია ხალხო დათვების და ცხრების გამო ამხელა სკანდალები ამ პროექტში. ვიკიმ ბესოს ლიპატიჟებაზე უარი განაცხადა. და რავი, თუ სურვილი გაქვს გავიდეთ და ვისაუბროთ. არ მაქვს. და უბრალოდ მე შემოთავაზე. მეტენები? არ გეტენები. ამერეშო. საუბარი. ვინ აღმოჩნდება აუტსაიდერის სამარჯვებზე? გამოდიხარ და აი ახლა ისე უკონტროლოდ მოსავლები აღარ ჩაიადრეს. ანებ თავის. ანა შემოდი. მე ვლაპარაკობდი. ანა კომუნიკაციაში არ უნდა შევიდე. რამდენჯერ გაგიმეორო ახლა ვეღარ ვლაპარაკობდი. მეუბნები, ანა შემოვიდა კომუნიკაციაში გაგიცა და დაგისვა დიალოგი. მე ვლაპარაკობდი. მეუბნები რომ ვიქტორია სკანდალი არ დაიჭერეს, გამოდიხარ და დისლაიკს ვიწერ. ხიდან თმის ფერამდე ხარ ხავი. პრაიმ ჰაუს. დღეს საღამოს 11 საათზე. გადაცემის გენერალური სპონსორია Impel Development-ი. მარკეტინგში ბინების გაყიდვა დაწყებულია. იცხოვრე მარადმწვანე გარემოში. გადაცემის სპონსორია ნახევარფაბრიკატების მწარმოებელი კომპანია Elite Food. გემო, რომელსაც უნდა ენდოთ. გადაცემის სპონსორია ნატურალური წვენი სან. Prime House-ის სპონსორია დასუფთავების კომპანია Clean Clean. ერთი ზარი და თქვენთან გავჩნდებით. გადაცემის სპონსორია ივენთ კომპანია Party Lab. Party Lab. აქციე ფანტაზია ბედნიერ მომენტებად. გადაცემის სპონსორია Ketchup-ი Trijelania, რომლისთვისაც საჭიროა მხოლოდ 3 რამ. Помидори, помидори და მხოლოდ помидори. გადაცემის სპონსორია საკონდიტრო კომპანია სანდომი. ყველაზე ტკბილი ზღაპარი. გადაცემის სპონსორია კომპანია Santec Service. 24 საათიანი მომსახურება თბილისში, ქუთაისში და ბათუმში. Prime House-ის სპონსორია გამწმანების კომპანია Green Site Service. Green Site Service, სრული მომსახურება ერთ სივრცეში.
სერიალი სპონსორია Cinkovid Immuno. თუთიის D3 და C ვიტამინების კომბინაცია. Cinkovid Immuno, ძლიერი იმუნიტეტი, წარმოებულია გერმანიაში.